მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, სტუდიიდან გზა გასაყართან ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ბიბლიური გზაჯვარედინები. სტუდიაში მოწვეული გვყავს თეოლოგი გიორგი გვასალია. მოგესალმები გიორგი. მოგესალმებით. დიდი მადლობა ობდანებისთვის და ამ კურსის წაძღოლისთვის. გვაქვს ძალიან კარგი გამოხმაურებები, ვისაც აინტერესებს ბიბლიური საკითხები, მათთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ეს საუბრები. მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ჩვენ ვსაუბრობთ ელისე წინასწარმეტყველზე და დღევანდელი თემის შესაბამისი საკითხავი მეოთხე მეფეთას მეოთხე თავში შეგიძლიათ წაიკითხოთ. ჩვენ კი ვაგრძელებთ საუბარს და დღეს ელისე წინასწარმეტყველის რამდენიმე სასწაულზე უნდა ვისაუბროთ. ხომ ასეა ქრონოლოგიურად ასე მიყვება ელისე წინასწარმეტყველის სასწაულები. ჩვენ ვნახავთ, რომ ძალიან გავს სახარებისეულ სასწაულებს, რომელსაც მაცხოვარი ახდენს. მაშ ასე რამდენიმე სასწაულია მოთხრობილი ამ თავში, რაც ელისე წინასწარმეტყველმა მოიმოქმედა და საინტერესო არის ამის განხილვა პარალელურ ჭრილში, რასაც მერე სახარებაში ვხვდებით ჩვენ. კი. ალბათ მამა ანდრია ამ ნიშნითაც ელისე წინასწარმეტყველი მართლა განსაკუთრებულ პერსონად არის წარმოდგენილი წმინდა წერილის ფურცლებზე, ხო, საკმაოდ ისეთი დიდი მოღვაწეა. მე არ დავიზარებ კვლავ იმის შეხსენებას, რომ როგორც ის უნავეზე საოცარ მოღვაწეობას აგრძელებს ლეგენდარული მოსეს შემდგომ, საოცრად დიდი პიროვნების მოსეს შემდგომ, მსგავს რამეს ვხედავთ ჩვენ ელიასა და ელისეს შემთხვევაში, რაღაცა ისეთი საოცრება, როგორც ელია წინასწარმეტყველი იყო, ტოვებს მემკვიდრეს, სწორედ ისეთ საოცრებას, როგორც გახლავთ ელისე, რაღაცა აი, თითქოს აი არაფრით არ ჩამოუვარდება მართლა და მისი ღვაწლი მართლა განუზომელია. ახლა წმინდა წერილი ამ სერიის ელისე წინასწარმეტყველის სასწაულების სერიის თხრობისას თავში აყენებს ერთ ამბავს ვინმე წინასწარმეტყველის ქვრივისა, რომელიც გარდაიცვალა და ეს ოჯახი ვალებში ჩავარდა და სხვათა შორის საეკლესიო ეგზეგეტიკაში აღნიშნულია, რომ სრულიად სამართლიანად და რჯულის მოთხოვნების, უბრალოდ სამართლიანად კი არ არის ნათქვამი, არ ნათქვამია, რომ სამართლიანად იქცევდნენ რჯულის მოთხოვნის შესაბამისად, ანუ რჯული მოითხოვდა ამ შემთხვევაში, თუ ვალს ვერ აბრუნებდნენ, მოვალები მოდიოდნენ და უყიდნენ, შვილები მსახურებად მიყავდათ, მონებად მიყავდათ და ასე ვთქვათ, ამით იღებდნენ სარგებელს, რაც უნდა მიეღოთ. და ეს ქალი მივიდა ელისესთან, წინასწარმეტყველთან ცოლი, ერთ-ერთი წინასწარმეტყველის ცოლი, მივიდა ელისესთან, ქვრივი, მივიდა ელისესთან და შეშივლა, რომ ქმარი გარდაეცვალა, რომელიც წინასწარმეტყველი იყო, ანუ იყო დაკავშირებული აი ამ მოძრაობასთან, აი ამ სივრცესთან, რომელსაც ახლა ხელმძღვანელობს ელისე და ვალები შვილების გაყიდვის, მანდ, რა ქვია, სიმძიმემდეა დასული. ახლა თითქოს და ეს რიგითი სასწაული იქნება, ახლა ელისე აღარ ასრულებს, მაგრამ საეკლესიო გარდამოცემა, რომელიც მე ვფიქრობ უკავშირდება ძველი აღთქმის ეკლესიის წიაღში არსებულ მახსოვრობას. ეს საოცარ რამეს გვეუბნება, რომ ეს ქალი არის ცოლი აბდიასი, რომელიც აქაბის დროს და ელიას დროს 50 წინასწარმეტყველს მალავდა და კვებავდა და ამას ძალიან დიდი თანხები ჭირდებოდა, ამას ძალიან დიდი მეცადინეობა ჭირდებოდა და როდესაც ეს კაცი გარდაიცვალა და საერთოდ ეს აქაბის ეპოქა და შემდგომ მისი პირველი ძის ეპოქა გადავიდა, ჩვენ გვახსოვს იორამმა რა გააკეთა, ბაალი ოფიციალურ რელიგიად მოსვლა, მაგრამ სინკრეტიზმი და ბაალის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ კულტად დატოვება მან მაინც არ იმას აქნა, არ უარყო, ბაალი კვლავ დარჩენილია და ჩანს, მამა ანდრია, ჩანს, რომ წინასწარმეტყველთა დევნა როგორც ასეთი მომსპარი არ არის, მაგრამ იმ სიმძიმით არ მიდის, რა სიმძიმითაც ეს ელიას დროს იყო. აი სხვათა შორის ჩვენც როდესაც ქრისტიანობის ისტორიაზე ვსაუბრობ და ვსაუბრობთ ქრისტიანთა დევნის ისტორიაზე,. და აი ამ ნაწილს ვიღებთ, ამ ეპოქალურ ნაწილს ვიღებთ. ეკლესიის ისტორიის დიდი სპეციალისტები ხაზს უსვამენ იმას, რომ ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ ისე, თითქოს ეს დევნა ყოველთვის, ანუ შეუჩერებელი და სულ ერთი და იგივე დოზის ან მზარდი რისხანებით იყო. იყო ამ დევნის, ასე ვთქვათ, ანუ ხო, ანუ ეს ბრძანება და დევნის სივრცე სულ იყო. მაგრამ ასე ვთქვათ, ის აწიოკება და ის იმის გამოვლენა, როდესაც სახელმწიფო დაჭირდებოდა, მაშინ იყო თორე. ასე ვთქვათ, ეს ყოველდღიურად ახლა გასულიყავი და მოეკალე როგორც ქრისტიანი, ასე არ იყო, მაგრამ იყო სივრცე, ხო, მძაფრდებოდა, ანუ თუ აწყობდა ეს იმპერიას, იმ შემთხვევაში ხდებოდა მხოლოდ ასეთი სისხლისღვრები, რომელიც თავისთავად ცხადია, ცოტა რაოდენობითაც არ არის დაფიქსირებული. აი რაღაცა მსგავსი სიტუაციაა შექმნილი ახლა ისრაელის შემთხვევაშიც, რომ დამოკიდებულება წინასწარმეტყველთა სკოლისადმი იგივეა, ეს ისევ დისიდენტური მოძრაობაა. ეს ისევ მძიმე მდგომარეობა, ეს არის ისევ ის მოძრაობა, რომელიც ოფიციალური ხელისუფლების თვალსაზრისით მძიმე მდგომარეობას უქმნის სამეფოს. ამათთან დამოკიდებულება შეცვლილი არ არის. მაგრამ იმ სიმძაფრის დევნაც არ არის, როგორი სიმძაფრის დევნა ვთქვათ აქაბის დროს იყო. ახლა ეს კაცი გარდაიცვალა და თუ ყურადღებას მივაქცევთ, რომ ეს იყო მართლა აბდია, რომელიც აი 50-50 წინასწარმეტყველს ინახავდა და ჩუმად კვებავდა, ხო, მაშინ საკმაოდ ლოგიკური ხდება ჯაჭვი თხრობისა და რეალობა იმ სურათისა, რომ ეს კაცი დიდ ვალებში ჩავარდნილი იყო, რადგან ზოგადად წინასწარმეტყველთა დასი და ეს გუნდი, რომელსაც ხელმძღვანელობს ელისე წინასწარმეტყველი, სიმდიდრით არ გამოირჩევა. უპოვარები არიან, ძალიან ღარიბები არიან და ეს ოჯახი აშკარად ფლობდა რაღაცა სიმდიდრეს, რომელიც ხელიდან შემოეძარცვა. და ესეც გვაგულისხმებინებს აი ამ მახსოვრობის ეგზეგეტიკაში გამოყენასაც ეფრემ ასურელი, წმინდა ეფრემ ასური შესანიშნავად ახორციელებს. ელისე არ იუცხოვებს ამ პიროვნებისთან ურთიერთობას, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვხედავთ სიტუაციებს, სადაც ელისე დისტანციას იკავებს თანამოსაუბრესთან, სახურის პირით, საერთოდ არ გადიზავს სახურის პირით ელაპარაკება. სხვა აი ამ ქალთან არ არის ასეთი, ასე ვთქვათ, დისტანცირება. ისე როგორი უცნაური არის ეს მსახურის პირით საუბარი, ალბათ მერე შევეხებით. კი, შევეხებით აუცილებლად. ხო, ახლა რა არის ისე, რა ქვია, წმინდა წერილი რაზე მიგვითითებს? წმინდა წერილი საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ ელისე ეუბნება, რა გაქვსო სახლშიო? რა ეს უკვე თითქმის აღარ გასაყიდიც არაფერი დარჩა ქალს. აქვს მხოლოდ ცარიელი ჭურჭლები. და ელისე ეუბნება, რომ წავიდეს და მეზობლებისაგან ინათხოვროს და ბევრი ცარიელი ჭურჭელი მოაგროვოს, რადგან ზეთით აავსებს მას და ზეთი დაიწყებს მოუკლებელ დენას მის ოჯახში. ჩვენ გვახსენდება ელია წინასწარმეტყველის სასწაული, რომელიც საერთო ქრულთან ჩავა სიდონში, ეტყვის, რომ წყალი დაალევინოს და პური აჭამოს და იმას ერთი მოსაზელი გუნდაღა აქვს და შევჭამთ მე და ჩემი შვილი და ხვალ მოკვდებით. შენ მე მაჭამეო და ასე ამბობს, უფალი ღმერთი ისრაელის არა მოაგდეს საფქვილესა შენ საფქვილი და საზეთესა შენ საზეთი, ვიდრემდე ვაწვინო ქვეყანასა ზედა. და შესაბამისად ელისე ეუბნება ამ ქალს, რომ შენ ახლა იმას გააკეთე და ზეთი არ დაშრტება მანამდე, სანამ შენ აი ამ სათხოვარს ღმერთი არ შეისმენს. ახლა წმინდა წერილში რა არის საინტერესო, მე ანდრია, იცით, მე შეგნებულად გავიხსენე ის მთელი კვლევა. როგორც ის შებრუნდება და გამოუცხობს ელიას და გამოუტანს, ასევე ეს ქალი წავა და დაიწყებს ამ ჭურჭლების შეგროვებას. დიახ, ძალიან გავს, ხო. ანუ ჩვენ აქ ყურადღება უნდა მივაქციოთ ორ დეტალს. ერთი თვითონ სასწაულებრივ მოვლენას, რომელიც დაფიქსირდება ცოტა ხანში წმინდა წერილისეულ თხრობაში. მაგრამ სასწაულამდე ყურადღება უნდა მოვაქციოთ იმ სასწაულს, რასაც ეს ქალი აჩვენებს. რომ ეს ქალი მიდის და ამ ჭურჭლებს იმარაგებს. რა სჭირდება ცარიელი ჭურჭლები? რო შეხედო, სრულად გაუგებარია. მაგრამ თუ ელისეს სიტყვას მოусმენ, აბსოლუტურად გასაგებია. აი ამ ცარიელი ჭურჭლების მოგროვებას უნდა ძალა, მამა ანდრია, სულიერი ძალა. აი მე მიყვარს ამის მოსმენა, ახლა ეს ყველასათვის ცნობილია, უბრალოდ გავიმეორებ. ცნობილი ამბავი ეს ყველა მიცის, როგორ ლოცულობს, როგორ წუხს და როგორ შეწუხებულია სოფელი უწვიმარობის გამო და მღვდელი ეტყვის თანასოფლელებს, რომ ხვალ შეიკრიბონ და სავედრებელი ლოცვა აღავლინონ უფლისადმი, რომ წვიმა მოუვლინოს მათ. მეორე დღეს მთელი სოფელი შეიკრიბება და მხოლოდ ერთი მივა ქოლგით. ეს ქოლგით მისვლა არის სწორედ ის, რამაც წვიმა უნდა წამოიყვანოს. ხმაც კი არ ენანება ამათვის წვიმა და წყალი. მაგრამ ეს ქოლგით მისული ამ სოფელში ერთი აღმოჩნდა მარტო და დანარჩენები მივიდნენ წესის შესასრულებლად. და შესაბამისად, აი ამ ქალის ცარიელი ჭურჭლები. ეს არის ამ ქალის მიერ შეგროვებული ცარიელი ჭურჭლები. ეს არის მზაობის გამოჩენა იმისა, რომ მასზე ღვთისწყალობა უნდა მოვიდეს. სახარები და სისმდინარე ქალი, რომელიც ეხება შესამოსელს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რწმენით აკეთებს ამას. რატო ვამბობთ ამას, მამა ანდრია, რატო გვინდა ამას ხაზი გაუსვათ? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ხო ბიბლიას ვეცნობით და ბიბლიას ვკითხულობთ არა იმიტომ რომ მოვისმინოთ რა წერია იქ, ჩვენ გვაინტერესებს ეს დღეს ჩვენ ცხოვრებაში რას გვეუბნება, რას გვასწავლის, როგორ ისახება, რაზე მიგვითითებს, რისგან გვაფრთხილებს, რისგან გვიცავს. და აი, როდესაც ჩვენ უფალს ვევედრებით, რამდენჯერ ქრისტემ გვასწავლა, რომ რწმენით უნდა ითხოვოთ. ანუ უბრალოდ კი არ უნდა ითხოვოთ. რწმენით უნდა ითხოვოთ. და თქვენი ზეციერი მამა მოგცემთ ამას. იმიტომ კი არა, რომ იმას რამე ენანება მოსაცემელად. ყველაფერი მის ხელშია. არა, როდესაც მე რწმენით ვთხოვ, ამ დროს წყალობა, რომელიც მოდის ჩემში, ეს წყალობა მე ღვთისაგან კი არ მაშორებს, რაღაცა მივიღე და აბა შენ კარგად იყავი და მე ჩემ გზაზე მივდივარ. პირიქით, ღმერთთან კიდევ უფრო მაახლოვებს. ამ დროს ამ წყალობას ის ნაყოფი აქვს, რატომაც იძლევა ღმერთი ამ წყალობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, როდესაც მე ღმერთს ვთხოვ რაღაცას და რამდენჯერ ჩვენ გვითხოვია და რამდენჯერ ღმერთს თავისი წყალობით მოუხედავს და არც კი გვახსოვს. არც კი გვახსოვს კი. შემთხვევით მოხდა ვიძახით. ხო, არც შეიძლება იმ მომენტში იმ წამსვე მოვიდა ეს წყალობა და ვერც კი შევამჩნიეთ. და ამ წყალობამ ჩვენში რა დატოვა, გარდა იმისა, რომ ღმერთს უყვარვარ და ამ წყალობის გარეშე მაინც არ დაგვტოვა. ხო, ამან ჩვენ ხო არ დაგვაახლოვა ღმერთთან, ამან ჩვენ ხო არ გაგვახსენა ღმერთი. აი, როდესაც ჩვენ მაცხოვარი გვეუბნება, რომ როდესაც ნალოცი გაქვს და მოლოდინი გაქვს, მაშინ ცხადი ხდება შენთვის, რომ პიროვნულ ურთიერთობაშია შენთან ღმერთი. და როდესაც ისე გწყალობს, ბუნების ძალას აბრალებ. ხო, ან და საერთოდ არ გახსოვს, საერთოდ ვერც ამჩნევ ამ წყალობას, შემთხვევითობას აბრალებ. ხო, აი ეს აი როდესაც რწმენით თხოვ და წყალობა ღვთისა მოვლენილია და შენ ხედავ ამ წყალობას სწორედ ამ რწმენით აღვლენილი ლოცვის შედეგად, შენთვის ეს წყალობა არის რაღაცა ძალიან დიდი საშუალება იმისა, რომ კიდევ უფრო ახლოს მიხვიდე ღმერთთან. კიდევ უფრო ღრმა ურთიერთობაში შეხვიდე მასთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ხშირად აი ამ წყალობის ღმერთთან ურთიერთობის აი ამ იმას რა ქვია სივრცეს წყალობა კი არა, პირიქით წყალობის შეჩერება აჩენს. რაღაცა ტრაგედია აჩენს. რაღაც სიმძიმე აჩენს. ეს ღმერთმა იცის. ამიტომ ჩვენ ხშირად უკითხავთ ხოლმე, სად არის აქ ღვთის სამართალი, ხო? რაღაცა ძალიან მძიმე მოვლენა მომხდარა. და ჩვენ ამ მძიმე მოვლენას ამ სამართლის კუთხით უნდა შევხედოთ სწორედ. მაცხოვარი ეუბნება თავის მოწაფეებს, რომ თქვენი სიმართლე უნდა აღემატებოდეს ფარისეველთა სიმართლეს, უხუცესთა სიმართლეს, წიგნობართა სიმართლეს. რატო ეს განა იმას ამბობს ჩვენი მაცხოვარი, რომ იმათი სიმართლე სიმართლე არ არის. აი გავიხსენოთ სახარებიდან ჩვენ ერთი მომენტი. როდესაც მიდის პიროვნება ჩვენ მაცხოვართან და ეუბნება, ჩემი ძმაო მიწის ნაღვაჯს არ მიყოფსო, მოძღვარაო და უთხარიო, რომ სამართლიანი ჩივის. და მაცხოვარი გახსოვთ რას ამბობს? ვინ დამადგინაო თქვენ მოძღვარი? აბა ვინ არის ჩვენი მაცხოვარი? ჩვენი მოძღვარია და ღმერთი, ამაზე დიდი რა შეიძლება იყოს. მაგრამ ამ ყმაწვილს ამაზე უარს ეუბნება, რატო? შენ ის საჩივარი მოგაქვს ჩემთან, რომელიც უნდა წახვიდე და საერო სასამართლოში გაარჩიო. მე არ ვარჩევ ამ სამართალს. ამისათვის დადგენილია სამართალი და იქ უნდა იჩივლო. ქრისტე არ ეწინააღმდეგება იმ საერო სასამართლოს და იმ კანონმდებლობას, რომელიც მსგავს დავებს არჩევდა, არავითარ შემთხვევაში. მაგრამ იტყვის, რომ არის ეს სამართალი, რომელიც ამ მიწიერ ურთიერთობებს აგვარებს. ჩემთან არ უნდა მოგვქონდეს აქ არსებობს ინსტიტუცია და ამ ინსტიტუციამ უნდა მიხედოს ამას. მაგრამ არსებობს საღვთო სამართალი. აი თქვენ საღვთო სამართალი უნდა გეცმოდეთ. და სასუფეველში ამ სამართლით ვერ შეხვალ. სასუფეველში აი იმ სამართლით შენხვალ. დიახ. აი ეს სამართალია სწორედ რომელიც მოევლინება, რომელიც წყალობის გარეშე არ არსებობს, ახლა ჩვენ ადამიანებს შორის შეგვიძლია ვთქვათ, რომ მე როგორც ადამიანი, როგორც უძლურმა ადამიანმა, რა ერთი და იგივე მოქმედებისას ვერ ვიქნები მართალიც და მოწყალეც. ხო, შეიძლება აი ვიღაცას სამართლიანად ვუჩივლო, არ შევიწყალო, უბრალოდ არ დავინდო და ვუჩივლო და მე კანონი ამაში არ გამარტყუნებს. მე მართებულად მოვიქცევი. მაგრამ შემიძლია არ უჩივლო და შევიცოდო ის, მაგრამ ამ შემთხვევაში კანონის მოთხოვნას იმასთან დაკავშირებით, რომ ეს პიროვნება დამნაშავეა და ამ პიროვნებას პასუხი უნდა აგოს, ამ მოთხოვნას მე ორივე ერთად ვერ ვიქნები. დიახ. მაგრამ ღმერთი როდესაც თავის წყალობას იძლევა, ამ წყალობა იძომება სწორედ საღვთო სამართალით და საღვთო სამართალი იძლევა სწორედ მისი სიყვარულით და მისი წყალობით. ეს ერთმანეთთან დამოუკიდებლად არ არსებობს. და აი ამიტომ სწორედ აი იქედან გამომდინარე სწორედ ხო, აი ამ ქალის ცარიელი ჭურჭლების მოგროვება ეს არის სწორედ შესავალი იმისა, რაც წმინდა წერილმა უნდა თქვას, თავის შვილებს ეუბნება მომაწედეთო ჭურჭელი ზეცას ხავს და აწვდიან შვილები ჭურჭელს და ეს ერთ ნაბიჯში დგანან მონობასთან, ესენი ამათ ხვალ წაიყვანენ და შეეცვლებათ ამას ხვალინდელი დღე. და როგორი იმედით აწვდიან შვილები დედას ცარიელ ჭურჭელს და როგორი რწმენით ავსებს დედა ამ ჭურჭელს და ეს იმედი და ეს რწმენა როგორ იხსნის ოჯახს დაღუპვისაგან. ანუ რასაც ჩვენ ახლა ეგზეგეტიკასაც უნდა მივაქციოთ, თავისთავად ცხადია ყურადღება, მაგრამ მე მინდა წმინდა წერილის აი ეს ცნობა კარგად გაიაზროს ჩვენმა მსმენელმა, რომ ზეთმა დაიწყო დინება და ამ ზეთით, ამ ცარიელ ჭურჭელებს ავსებენ და რამდენი ჭურჭელიც აივსება, იმდენი სიხარული, იმდენი იმედი, იმდენი ხვალინდელი დღის კეთილი მომავალი ჩნდება ამ ოჯახში. და ბოლოს, ესე იგი, ამ ქალმა რამდენი ჭურჭელიც მოაგროვა, ხო? სიმბოლურად რო ვთქვათ, რა რწმენაც იყო, ხო? თავისთავად ცხადია, ამით ვერ გავზობავთ, უბრალოდ ალეგორიულად რო შევეხოთ, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ზეთი ზოგადად ამისი ნიშანი არის. ხო, ამას უნდა კი, აი იმას უნდა დავუბრუნდეთ მამა ანდრია, სწორედ რომ მადლის. ყველა ჭურჭელი და დედა რო ეტყვის შვილებს, რომ მომაწოდეთ, გეტყვიან, რომ აღარ არის სავსე ცარიელი ჭურჭელი. აი რა სავსეები აღარაფერი დარჩა. და შეწყდა ზეთი. ეს წყალობა ზომით მისცა, როგორც იმ დედაკაცს იმ ქვრივს, ასევე ამ ქვრივს. და ეს ქალი მერე მიდის და ელისეს უყვება ამბავს. ეს ქალი გახარებული კი არ იმას შვება, რა ქვია, აბა ახლა მოდით მოველეებო და მე თქვენ გაგისნო, არა, ჯერ ელისესთან ბრუნდება, ხელს არ კიდებს ამას. და ელისეს ეუბნება, აი ესეთი რაღაცა მოხდაო და ელისე ეუბნება, ახლა გაყიდეო ეს ზეთი, გაისტუმრე ვალები, დანარჩენი შენ და შენმა შვილებმა მოიხმარე და იცხოვრე ჩუდობით. აი ეს ერთი ჩანართი მამა ანდრია, რომ ეს ქალი ჯერ ბრუნდება ელისესთან. კი, ძალიან მნიშვნელოვანი ისაა. ხო, ეს არ უნდა ხო, ეს არ უნდა გამოვტოვოთ წმინდა წერილის კითხვისას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ელისესთან ბრუნდება და აბა ახლა ელისე რას ეტყვის მას, აბა მამა რას ეტყვის მას? და მამა ეუბნება ახლა გაყიდე და დანარჩენი შენ მოიხმარე. სისრულეს აძლევს ამ ქალის. კი, ნამდვილად. და ეს მინდოდა მე თქვა, ამას ვამბობდი სწორედ ჩვენი საუბრის დასაწყისში, ამას უსვავდი ხაზს, რომ ეს ქალი რწმენით აგროვებს ამ ჭურჭელს. ახლა წარმოიდგინეთ ახლა რამხელა სიხარული აქვს ამ ქალს, შვილები მონებად აღარ ეყოლება, ხო ამ სიხარულისაგან რა გააკეთოს არ იცის, ხო წესით? არა, სწორედაც რომ იცის რა გააკეთოს. სწორედაც რომ ამ წყალობამ მან ყველაფერი ყველაზე მნიშვნელოვანი დაანახა, წყარო დაანახა ამ წყალობისა. დიახ. და ჩანს ეს ოჯახი, ჩვენ თუ ამას ბოლომდე მივენდობით და არაფერი აქ მიუღებელი, ეს მართლა აბდიას ოჯახია. ეს ოჯახი ასე ცხოვრობს, ასეთი რწმენით ცხოვრობს, ასეთ რისკზე მიდის. და მამები პირდაპირ, როდესაც აი ამ ჯაჭვს კრავენ, რომ ეს აბდიას ოჯახია. დიახ. ამას აუცილებლად ამბობენ, როგორ არ დატოვებს ღმერთი თავის სახურს. როგორ არ დატოვებს, არ მიატოვებს ღმერთი თავის სახურს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, მამა ანდრია, ვინაიდან როდესაც ვსაუბრობთ რაღაცა განსაცდელზე, რაღაც გაჭირვებაზე, ეს იმაზე კი არ არის, იმის მანიშნებელი კი არ არის, რომ ღმერთმა დამტოვა მე. პირიქით, აქ უფრო ახლო მოდის ღმერთი. შენ უნდა ელოდე, რომ რაღაცა დიდი სიხარულისთვის გამზადებს ღმერთი აი ამ ტკივილის შემდგომ. ეს ტკივილი არის იმ სიხარულის ნაყოფიერი მიღების წინაპირობა. რაღაცა მეტი გაქვს წინ. და ეს ძალიან მნიშვნელოვნად ჩანს და ძალიან კარგად ჩანს წმინდა წერილში. ახლა რაც მინდა მე ხაზი გავუსვამ. ამ ეგზეგეტიკაში. ჩვენ ბევრ სიმბოლოს ვხედავთ მამა ანდრია და მინდა აი კარგად დავინახოთ აი საეკლესიო ხედვა როგორია ამ ყველაფრის და გარდა იმისა უკვე რაც ვთქვით თავისთავად ხედი და რაც ვთქვით ისიც ამ ხედვიდან წარმოვადგინეთ. უწინარეს ყოვლისა ეს ქალი დანახულია, აი რამდენიმე ხედვაა რა და უწინარეს ყოვლისა ეს ქალი დანახულია როგორც ეკლესიის სიმბოლო. ეკლესიის სიმბოლო, რომლის სიძე ამაღლდა, ანუ მას ქმარი არ აყავს, ანუ როგორც ქვრივი კი არა, როგორც ეკლესიის სიმბოლო. და ეს სიძე რო ამაღლდა, თავის ეკლესია კი არ დატოვა. ზრუნვის გარეშე, არა თავის ეკლესიას მოუვლინა მადლი მფარველობა. მოუვლინა მადლი, რომელიც რომლის სიმბოლოც ზეთია. მაგრამ ამ შემთხვევაში კიდევ უფრო ღრმად შედის საეკლესიო ეგზეგეტიკა და ამბობს, რომ აი ეს ჭურჭლები, ცარიელი ჭურჭლები. დაცარიელებული წარმართები არიან. რომლებსაც დედა ეკლესია შემოყავს თავის იმაში, ეს ქალი თხოვრობს ხო მეზობლებისაგან, ეს მეზობლები არის წარმართული სიმბოლო, რომელიც ცარიელი ჭურჭლის მეტი ვერაფერს ვერ იძლევიან. და აი ამ წიაღში შემოაქვს ეს ჭურჭლები და სწორედ ამ წიაღში ხდება აღსება აი ამ ზეთით, ამ მადლით. ეს კიდევ ეს კიდევ უფრო ღრმად შედის საეკლესიო ეგზეგეტიკა და გვეუბნება რომ ეს ცარიელი ჭურჭელი, ხა ნახეთ რასაც რა მომენტს აქცევს მამა ანდრია ყურადღებას, რომ ეს ცარიელი ჭურჭელი არის გარეთ და შემოტანილი, თორე შიგნით ამ ქალს ცოტაოდენი ზეთი დარჩენილი აქვს. ეს ცოტაოდენი ზეთი რა არის? ეს ცოტაოდენი ზეთი არის ის ღვაწლი, რომელსაც გაიღებ უფლის წინაშე და ღმერთი ამას შემდგომ ამრავალწილებს და მრავალ წყალობად მოგივლენს. პლუს ამას ყურადღებას ვაქცევთ ასევე იმას, რომ აი ეს სიცარიელე ამ ჭურჭლებისა და შემდგომ ზეთი თავსება ამ ჭურჭლებისა თავის თავში გულისხმობს იმას, რომ აუცილებლად ღვთისმსახურება, ღვთისადმი მინდობა არ დარჩება არასდროს წყალობისა და მოხედვის გარეშე. არასდროს ღმერთი მათ არ დატოვებს ამის გარეშე. რატო ამბობ ამას ახლა მამა ანდრია? იმიტომ რომ იმდენად მნიშვნელოვანი იყო ქრისტიანი ეგზეგეტი წმინდა მამებისათვის აი ამ მომენტში ჩვენება იმისა. ახლა მე ვსაუბრობ რომ მეოთხე საუკუნეზე, მეექვსე საუკუნეზე, მეშვიდე, ანუ აი ამ ეპოქაშიც, როდესაც საეკლესიო სივრცეში საოცარი წმინდანები დააბიჯებენ, ისინი ხედავენ და არის მთავარი პრობლემა საზოგადოებაში. რომ ეს არის რწმენა იმისა, რომელიც მერე შენ გაძლევს მადლს, მერე შენ გაძლევს სიხარულს, გაძლევს გამარჯვებას, გაძლევს გამოხსნას. ამ შემთხვევაში შვილები, რომლებიც მევალეებისაგან არიან ხსნილი, სახე სიმბოლოა იმ კაცობრიობისა, რომელიც გამოისყიდა, გამოიხსნა ღმერთმა ვალდადებული დაცემული ძალისაგან, გაანთავისუფლა იმის ვალებისაგან. და გაანთავისუფლა რითი? გაანთავისუფლა ამ ტკივილით. ამ დედამ ნაკლები ტკივილი კი არ გადაიტანა. ამ შვილებმა ნაკლები ტკივილი კი არ გადაიტანეს. ისინი თვალებში უყურებენ, როგორ დასრულდა მათი გუშინდელი დღე. როგორ დასრულდა ის ახლა ხო, აი ზეთი ქონდათ, ხო, ესე არ შეძლებული ოჯახი ხო, ეს ყველაფერი გაქრა, აღარსად აღარ არის. და აი როგორ აივსო უცებ ეს ოჯახი. ანუ ამით ჩვენ წმინდა მამები გვეუბნებიან საოცარ რამეს, რომ ტანჯვა იქნება თუ ის იქნება, რა ქვია, რაღაცა ნუგეში იქნება, ამან ყველაფერმა ერთადერთ რამეზე უნდა მიგვითითოს. რომ წყარო წყალობის არის ღმერთი, ხოლო ტანჯვა არის ის დაშვება, აი ჩვენ წინა შეხვედრაზე მაქსიმე აღსარებელს დაუკავშირდით, ხო, რომელიც საუბრობს საღვთო ნებაზე, საღვთო განგებულებაზე, საღვთო დაშვებაზე, ხო? ეს არის ის, რასაც ღმერთი თავისი განგებით უშვებს შენზე, რომ მისი კეთილი ნების ზიარი გახდე. მისი კეთილი ნების, ანუ კი არ ძალადობს შენზე, აი ამასაც მივაქციოთ მამა ანდრია ყურადღება, რომ ჩვენ როდესაც ღმერთზე ვლაპარაკობთ, ღმერთი არის ყოვლადძლიერი, ვამბობთ, მაგრამ მისი ყოვლადძლიერება მოძალადეობაში კი არ გამოიხატება, სხვისი ძალის უზურპირებაში კი არ გამოიხატება, გამოიხატება ამ ძლიერების შეთავაზებაში. რასაც მერე ქრისტიანობა სინერგიული აზროვნებისა და სინერგიული ცხოვრების იმათ დასახავს. ამიტომაც აი სწორედ ეს მამები აი ამ ცარიელ ჭურჭლებში, აი ამ დედაკაცის სახლში, აი ამ იმეებში, რა ქვია, შვილებში, რომლებიც დედასთან ერთად აქტიურად მოქმედებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მთლიანად ხედავენ და ეკლესიას აძლევენ სწავლებას იმასთან დაკავშირებით, რომ რწმენა თუ არ გექნა ღმერთისა, მინდობა თუ არ გექნა მისი. აი რატო ამბობ ამას, იმიტომ რომ ასკეტურ ლიტერატურაში ხშირად არის მამა ანდრია გამახვილებული ყურადღება რაზე, იმაზე რომ ხშირად ბოროტი ადამიანს აშინებს რაღაცა განსაცდელებით, რაღაცა ტანჯვებით, რომ კეთილი საქმე არ აკეთოს. აშინებს ამათ და უიმედოდ იყოს უიმედოდ დაიდგას წყალში. ხო, რაღაც ამდაგვარი და ან და გააგრძელოს ის ცხოვრება, რაც ცხოვრებითაც ცხოვრობდა, სადაცუდარდელი იყო და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ხო? გიორგი, შენ ესე იგი დიდი მადლობა ესეთი ვრცელი განმარტებებისთვის და შენ ესე იგი ფაქტიურად ჩვენი გადაცემის დიდი ნაწილი ამ ერთ სასწაულის განმარტებებს მოანდომე, ჩვენ კიდევ გვაქვს მოსაყოლი რამდენიმე, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ერთი ვრცელი მოსათხრობი, რომელიც არის შუნამელი ქალის შესახებ, ეს შემდეგი გადაცემისათვის ის კიდევ უფრო ის არის ხო, შენ აი ესე იგი აღავსე აქაურობა აი ამ ეგზეგეტიკური განმარტებებით იმდენად, რომ ესე იგი ჭურჭელი შეიძლება აღარ დაგვრჩეს. ხო და ამიტომ აივსე ჭურჭელი. ხო, ამიტომ ეს ორი ნაკლებად ესე იგი ვრცელი სასწაულის შესახებ რო ვისაუბროთ, ამ ორი სასწაულის შესახებ რომელიც შემდგომ ხდება. ხო, რომელიც შემდგომ ხდება და შუნამელი ქალის შესახებ ეს საკმაოდ ვრცელი მოსათხრობი იქნება და ეს შემდეგ გადაცემისთვის შემოვინახოთ. კი. აქ თუ არ დაგისრულებია კიდევ შეგიძლია ისაუბროთ. არა, აქ დავასრულეთ, ვინაიდან თვითონ წმინდა წერილიც აღარ აგრძელებს საუბარს. წმინდა წერილის მთავარი გადადის მერე შემდეგ სასწაულს შუნამელ ქალზე, თუმცა ჩვენ გადავალთ ხო, ანუ თვითონ წმინდა წერილისთვის მნიშვნელოვანი იყო ეჩვენებინა არა ელისეს ერთ-ერთი სასწაული, არამედ ეჩვენებინა ის, რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ და რასაც წმინდა მამები ამაში ხედავდნენ, ხო? ეს იყო მნიშვნელოვანი, ეს როცა აჩვენა, ხო? ასრულებს ახლა იქ საუბარს, აღარ აგრძელებს საუბარს ამ დეტალზე. ახლა შემდეგი, რაზეც ყურადღებას ჩვენ ახლა ვამახვილებთ გადაცემაში, ეს გახლავთ ელისეს ერთ-ერთი სასწაული, რომელიც უკავშირდება აი ისევ შიმშილობა, ისევ გაჭირვება. ხო, ოღონდაც ეს შიმშილობა და ეს გაჭირვება ამ ეტაპზე მერე კი, მაგრამ ამ ეტაპზე ეს ეხება იმას წინასწარმეტყველთა სკოლას. ელისეს ამ დაქვემდებარებას. წინასწარმეტყველები არიან მასთან კი, მასთან არიან შეკრებილები, რის წინამძღვრადაც დატოვა ის ელიამ, მისი მემკვიდრეა, ხო? ხო და აი აქ ამ სკოლასთან დაკავშირებით ნათქვამია, რომ ისინი საკმაოდ დიდ უპოვარებაში არიან. ამაზეც ახლა არ მინდა შორს გავაგრძელო და ბევრი ვილაპარაკო, მაგრამ აი რომელიმე მამა თუ შეეხო, აი ამ დეტალს, ამ მომენტს, ხო? აბსოლუტურად ყველა საუბრობს უპოვარების მნიშვნელობაზე და ამ სათნოებაზე ბერულ ცხოვრებაში. ნუ აი ყველა ხაზს უსვამს ამას, თითქმის ახლა ის ეგზეგეტები, რომელსაც ჩვენ ვეხებით, ისინი უდიდესი ასკეტი მამები იყვნენ და უდიდესი საბერო ღვაწლით, აი იმას აქვია წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს საოცარ სიტყვებს. როდესაც აი ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, ხო, ეს სამი მეფე რომ მიდის იმასთან, ელისესთან და რო ეკითხება, ხო? წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს საოცარ სიტყვებს. ასე უნდა მიურბოდეთ ჩვენ წმინდა ბერებთან, როდესაც ვხედავთ, რომ გამოსავალი ჩვენს ადამიანურ ძალებში აღარ არის და დაგვანახა ღმერთმა, რომ გამოსავალი, აი წმინდა ბერებს ამ სიტყვას ახსენებს, რომ უნდა მიურბოდეთო მათთანაც, ხო? არ ამბობს იმას მირბოდეთ რაღაც ეკონომისტებთან, სტრატეგიებთან, არა, როგორც ღმერთმა სამი მეფე მიიყვანა უღარიბეს ელისესთან და ყველაზე მდიდრად გამოაჩინა და მეფეებს იქით კარნახობს რა ეს უღარიბესი ელისე, ხო? აი აქ ეს ტონალობით გრძელდება ეგზეგეტიკა წმინდა წერილის ამ ადგილას და წმინდა წერილი გვეუბნება, რომ ელისე იტყვის, რომ ესე იგი მოამზადონ საჭმელი და საოცარია, მამა ანდრე ეს კარგად დავინახოთ. ელისე ეუბნება მოამზადეთ საჭმელი და ამათ ისგან უნდა მოამზადოს საჭმელი. არა აქვს არაფერი საჭმელი მოსამზადებელი. და ერთი წავა, რამდენიმე უფრო სწორედ ადამიანი წავა და მორჩილებით დაიწყებს ველური ვაზის რაღაც ის იმის აკაფვას და მოიტანს და ნუ რაც აქვთ, რაც ნახეს და რაც იმას ჩაღრიან ამ წყალში. ასეთი რამე ამათ გუშინ და გუშინ წინ არ გაუკეთებიათ. და დღეს რატო აკეთებენ? ელისემ უთხრა და იმიტომ. ხო და რა უთხრა, ეს არ იჭმევა ყველა მიცის. ამას არ ეკარება, მაგრამ ნახეთ. ჩვენ მერე კიდე დაგვჭირდება ეს. მაცხოვარი, როდესაც თავის მოწაფეებს რაღაცას ავალებს, ისინი გაკვირვებული უყურებენ, რას როგორ უნდა გაკეთდეს. ხო. და წესით არც უნდა გაკეთდეს. არანაირ ლოგიკას ეს არ ექვემდებარება. მაგრამ იესო რო ეუბნება, მაშინ გაკეთდება. რა გაკეთება იცით მამა ანდრია? პეტრე წავა და თევზის მუცელში მონეტასაც კი ამოიღებს. დიახ. აი ესეც კი მოხდება. აი დედაკაცს ვსაუბრობთ, უქროზე ვსაუბრობთ. ელისე ამ სივრცეში, აი ესეთი მორჩილები ყავს მას. ახლა ამათმა უნდა გააკეთონ, ისაც ელისემ უთხრა. ლოგიკას არ ექვემდებარება. ლოგიკას, თუ ეს ლოგიკას ექვემდებარება, ელისეს მოსვლამდე იზამდნენ ამას, მაგრამ არა. სრულად ალოგიკურ რაღაცას აკეთებენ და ყველაზე საინტერესოა მამა ანდრია, რაც არ გაუკეთებიათ, კიდევ იმას აიღებენ და ამის გასინჯვას იწყებენ. და ელისე ამას აცდის. ამ საშუალებას აძლევს და რო გასინჯავენ, ნუ საშინელებაა, სიკვდილია მაგ ქვაბში. სიკვდილია მაგ ქვაბში. არ შეჭამოთ. აი ეს უნდა თქვა, რომ სიკვდილია მაგ ქვაბში. რადგან ამ სიკვდილს ადამიანი ვერაფერს ვერ გაუკეთებს. ეს სიკვდილი შეჭამს ადამიანს, მშივრად დააგდებს. მაგრამ ელისე ეტყვის, რომ ფქვილი ჩაყარეთო ამ ქვაბში. ნეტარი თეოდორიტე პირდაპირ ამბობს, არა რამ ფქვილის თვისების გამო, არამედ საღვთო სასწაულმა ეს ისა რა ქვია, შეჭამანდი დაატკბო და დაუზიანებელი გახადა წინასწარმეტყველთა ძეებისათვის. სხვაგვარად რო ვთქვათ, ელისემ თავის მოწაფეებს აჩვენა ეს, რომ ის რაც თქვენ კლავთ, ის რაც თქვენთვის სიკვდილია, ის რაც თქვენ მშიერს და სასიკვდილოდ გტოვებთ, იქიდან გამოსავალი ამ შემთხვევაში მხოლოდ არის ღმერთი. ეს ფქვილის ჩაყრა ამას გულისხმობს, იმ ფქვილმა შეიძლება რაღაც მასა შექმნა იქ, საჭმელი მასა შექმნა იქ, მაგრამ არსი ამისა გახლავთ, რომ ღმერთმა მოხედა თავის წინა, რომელ წინასწარმეტყველებს. ანუ წინასწარმეტყველ ამ შემთხვევაში რომელ მორჩილებს, ხო? რომლებიც რწმენით ემორჩილებიან ელისეს. ესეც მორიგი მაგალითია. მამა ანდრია, რომელიც საკმაოდ, აი, ჩვენ რა გვახსენდება, აი მაცხოვრის დროს გვახსენდება, რომ აი როგორც აღვნიშნეთ, აი მაცხოვარი გახსოვთ, იქ ადაგებს ცოცხალი პურის შესახებ, რომელიც ზეციდან მოვიდა, მამათა თქვენთა მანანა ჭამეს უდაბნოს აშინა და მოსას ხო რომ ჭამოს. ხო და ის ისეთი მდგომარეობაა მაშინ, რომ იესოს ელოდება დიდი და პატარა, თქვენს კიდევაც რომ მესია არის, უნდა გაამეფონ იესო. და ახლა ამხელა მასაა შეკრებილი და მოციქულები გახარებული არიან, ახლა ამხელა მასა მათი მოძღვრის გვერდით ჯერ არ უნახიათ. და ისეთ ქადაგებას იწყებს ჩვენი მაცხოვარი, ესენი მიდიან, მოდიან, რა ხორცი, რა ზეციურის. აი ესენი ელოდებიან მოწოდებას, აბა იერუსალიმისაკენ მარშ და არა, მაცხოვარი აბსოლუტურად სხვა რამეს ეუბნება. და საოცარი მომენტი იქ წმინდა წერილში. ეს დაიფანტება ეს ხალხი, ეს მოციქულები არიან და გაოგნებულები და მაცხოვარი შენ თქვენც ხო არ გინდათ? თქვენც ხო არ გინდათ წაყვეთო. საოცარი მომენტი. და ესენი სად უნდა წავიდეთო პეტრე ამბობს, სიცოცხლის სიტყვები შენთან არის, მაგრამ რას ეს და სიცოცხლის სიტყვა, რატო უნდა დარჩე? ერთადერთი რამ იმიტომ იცი რატომ უნდა დარჩე? იესოს მორჩილი უნდა იყვნენ. გახსოვთ ქამი, სემი და იაფეტი ნოეს ეხმარება კიდობნის ეშენებაში და როგორც ნოემ და ისე იმის დროინდელმა კაცობრიობამ და არც ამ ბიჭებმა არ იციან ზემოდან წყალი არ ჩამოვარდნილა, რატო ეხმარებიან? ემორჩილები, რწმენით ემორჩილები. დიახ. ძალიან დიდი სათნოება ეს, როგორც მამები უწოდებენ, უშრომელი ცხონების გზა არის. აი მორჩილება არის უშრომელი ცხონების გზა. ეს საოცარი მომენტია წმინდა წერილში და მამები ამას ეყრდნობიან სწორედ. კიდევ ერთი სასწაული, რომელიც ამ რიგშივეა მოთხრობილი წმინდა წერილის ფურცლებზე და რაც საოცარი სიცხადით პირდაპირ ძველი აღთქმი და გაგვახედებს ახალი აღთქმის სივრცეში. დიახ, პირდაპირ პასუხობს. ხო, ეს არის პურს მოუტანენ ელისეს, პირველ მოწვეულ პურს მოუტანენ ელისეს და ელისე ამბობს, რომ აჭამეთ ხალხს. აჭამეს ხალხს და რა ხალხს? არ არის აქ. კაცს როგორ ვაჭამოთ? 100 კაცს როგორ უნდა ვაჭამოთ? არ არის იმდენი პური აქ. და ელისე ეუბნება აჭამე და მოგრჩება კიდევაც. რა. მართლაც და მართლაც ასე მოხდა. მართლაც ასე მოხდა და უცებ გაგვახსენდება სახარება. ხო, ხუთი პურით ხო, და იმიტომ რომ სახარება სინამდვილეში მამა ანდრია იქ იმ ხალხ მოციქულებს და დარჩება კიდევაც და იქაც ზუსტად ესე არის. დარჩა აკრიფეს იქ მოციქულებს სახარებაში არ სადაც წერია ეს. აი მაგალითად ესე წერია რომ შემჭამა ის რა ქვია, მერე მაცხოვარი ტაძარს დაასუფთავებს და მერე მოეხსენათო მოციქულებს, რადგან წერილასო რომ შურმა სახლში ისამა შემჭამა მე, ხო? ეს ახსენება, მაგრამ ამ მომენტზე არ არის არსად ნახსენები, რომ გაახსენდათ ელისეს აი ეს სასწაული. ნუ არ მიიჩნევს, იმდენად ცხადია ეს, რომ აი ამის ხაზგასმას არც ერთი მახარებელი საჭიროდ არ მიიჩნევს. სხვაგვარად რომ აქ ერთი დეტალია კიდე მამა ანდრე, რომელსაც ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ, განსაკუთრებით შემდეგი შეხვედრისთვის, ან კიდე იმის შემდეგი შეხვედრის, ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი შეხვედრისთვის დაგვჭირდება. რა არის ეს? აშკარად ვხედავთ, რომ ეს არის ის შესაწირავი, რომლის შეწირვაც ყველა ისრაელიანს ევალება, როდესაც პირველ მოსავალს აიღებს. ანუ და ამას ასრულებენ პირდაპირ. მოსეს რჯული გაუქმებული კი არ არის, ეს მინდა კარგად დავინახოთ. ეს კანონმდებლობა, ეს სოციალური ქსოვილი, ეს ყველაფერი არსებობს, მაგრამ არსებობს უღმერთოდ. ამათ ისრაელი ქვიათ, მაგრამ ისრაელი ქვიათ უღმერთოდ. აი ყველაფერი შინაარსი აქვს დაცლილი. ეს კაცი აშკარად ასრულებს იმ წესს, რომელი წესი რჯულით არის მოთხოვნილი, რომელი რჯულით? იმის რჯულით, რომელიც მისცა ღმერთმა, რომელმა ღმერთმა, რომელი ღმერთი ძიდევნება კაცო. აი ძალიან არალოგიკური სივრცეა. ისრაელი ან უნდა დაბრუნდეს იქ, რაც ელიამ გაახსენა, ან უნდა გაქრეს. ამას მე ხშირად ვეუბნები ხოლმე ჩემ სტუდენტებს და ხშირად ვეუბნები, რომ ჩვენ ან უნდა დავრჩეთ იმაზე, რამაც შეინარჩუნა ჩვენი იდენტობა, ან უარი უნდა ვთქვათ ამაზე. ეს შუა მდგომარეობა, თან ეს ქონდეს მართლმადიდებელი ქრისტიანი იყო და თან უზნეო იყო, ეს ორივე ერთად არ გამოვა. ან უზნეო გახდი, ან ქრისტიანად დარჩი. ორივე ერთად ვერ იქნება. დრო გაქვს ამისთვის მოცემული. არის რაღაცა პერიოდი, როცა ღმერთი გითმეს და გეუბნება, რომ აი გააკეთე ახლა არჩევანი, მაგრამ ამ არჩევანის გაკეთების დრო მოვა, საბოლოოდ გადაწყვეტილების დრო მოვა. და ორივე ერთად ვერ იქნება, ვერანაირად ვერ იქნება. ან ერთზე უნდა თქვა თანხმობა, ან მეორეზე. ორივე ერთად ვერ იქნება. და აი აქაც ეს ძალიან კარგად ჩანს, რომ ამ კაცის ეს აი ეს სასწაული, რომელსაც ელისე აღასრულებს აი ამ ფონზე, ამ კულტურული და იდენტობრივი კრიზისის ფონზე. დიახ. რომელმაც უნდა ისრაელი გამოაფხიზლოს. დიდი მადლობა გიორგი, ჩვენი გადაცემაც ამოიწურა და კარგია რომ ეს მხოლოდ ერთი სასწაულის შესახებ დაგვრჩა ამ თავიდან მოსათხრობი. მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს უნდა წაიკითხოს მეოთხე მეფეთა მეოთხე თავში და თავში და ბოლოში, ასე ვთქვათ. ხო, და ერთ-ერთი სასწაულის შესახებ ისევ ამ თავიდან შემდეგ გადაცემაში ვისაუბრებთ. ამით დაგემშვიდობებით, გიორგი, დიდი მადლობა. მადლობა. კიდევ ერთხელ მადლობა მაყურებელს მსმენისათვის და იმ გამოხმაურებებისათვის, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ამას ვითვალისწინებთ, შეკითხვებს ვითვალისწინებთ და შემდგომში აუცილებლად თქვენ დასმულ შეკითხვებს ან სურვილებს მოჰყვება ჩვენგან შესაბამისი რეაქცია და ქმედება. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.